უკვე რამდენი წელია ქვეყანაში გარემო ვაჭრების პრობლემა დგას, რომელიც არცერთ ხელისუფლებას არ გადაუწყვეტია. Arabis Moston, Kuchashi, Dahlebze Gamopenil, Sakoneli, Magram Amadamianebs, Swagza Arabt. Followed as Radar Chaniatrum, Lukma Puris Sashonelat, Kuchashi Gamo with Nenda, Karet Sakoneli Gapito. Sanam Usholot Garemo Vajrebis, Problems Gagatsnopt, Manam Dep, Atara Experimenti Chavadaret. Ramdenimisatis Ganmalubashi, Ertert Dahtan Daujaki, the Shevetsade, Mets Matanaid Gamerida Sakoneli. I shall be out of the hut large. Os the hut. Hey, Razo Magnev. I'm a job, I'm interested. Here are David Os the hut. Os the hut. Is any Os the hut? Is Ultra Sport of Stiliari? Here are David Sari. So maybe Razo Magnev. Sami saati chemtvis iqo zalyan rtuli da zarmomidgenia am adamianebistvis ra aris mit umetes sitsiveshi zamtarshi rodesats mteli dgheebi akhutsavt jdoma da ayam nivtebis gaqidva rom lukma puris puli ishon Mere istvis garemo vaqrebis problema archevnebis shemdeg isev aktualuri gaxda munitsipaluri inspektsiis samsakhuri gaaktivurda da kuchashi mskhdom garemo vaqrebs bazarshi shesvlasa da sakmianobis ik gagrdzelebas aizuleben tsina agmdeg shemtkhovashi mat tvitnebura dakavebuli adgilebidan aaqeneben ara ro chveni archeuli ara sikete kho gauketet didona sikete moqtot rom khiri ar davket kharji bevri magda bazarshi ver gadavikhdi Atlas dreshi da 15 lars ver gadavixti. Rato, randes vaqro? Me? Ganakho ekha chemi navaqri amtsutas ra mag, romeli saatia? Ai amtsutas mag aes navaqri, ai amtsutas. Bazarshi ver sheval. Aranairad ver sheval. Upasoro iqos? Upasoro iqos gachni adgili sad ikneba da tsaval. Zamtari, zapquli, qinvashi, tumshi, fekhebi sveli ager gakhar kuchashi. Movides da am gachirvebul khags movrigdet. Mech bazarshi ver sheval. Tsotskhali tavit ver sheval. Rogor unda vitskhobro, me ro tavide, sats tavide. Sats tavide mitkhai, me ara maks imdeni ro tsamali viqido, tu puri viqido tu. Sqodon tavide davde da ik gadavikhado. Ashe mizlia me. Gzivar zamtarshi qinvashi, kharpi, timashi da kso. Da ragats ori kapeks vaketeb chemi puri აი დღეში დაახლოებით რამდენი შეიძლება იშოვოთ? მე ძალიან ცოტა, 10-20 ლარი თუ ვიღოვე, ისაც მადლობა უნდა უთხოს. ვაჭრობა ჩავარდნილია, ყველაფერი ბებოდა, სახში ერთი ლუკმა რო წაიღონ, ის ფული უნდათ რო გააკეთონ და ვერა ვაჭრობენ. ჯერ ესეთი ბებო, რატო უნდა აყარო ადამიანი როცა გაჭირებულია? მაშინ უნდა დაეხმარო შენ? Una mise samtsakhuli da mere una aqaro eseni. Tu ar biçutet be akhanemo al khonido da khiraze mtskhobrebo be pagdemis gur. Daia de kwekhmari pederi am pensia mogvet aram sajveni ara sajveni ara. Ra kwaqeto tu chodoba me vi am pensia mogvimata. Am gvamushavots normalulat gari adamia. აქ საშუალება ხალხს რო გადაიხადო, იქაც იცით რამ ხელა გადასახადებია. ზოგს არა კალაძე ამბობს ესეთ რაღაცას, რომ შევიდნენო ბაზარში. აი თქვენ რას უპასუხებდით? საშუალება მომცეს ფული და შევალ ბაზარში. მომცეს დახმარება. მე არა მაქვს იმის საშუალება, რომ ბაზარში შევიდე და ადგილი ავიღო. მიჭირს და რა ვქნა? აი ეს არის ჩემი პასუხი. ეს თბილისის საკრებულოს სხდომა. ეს კი ის ადამიანები არიან, რომლებმაც იგრძნეს ინფლაციითა და ქვეყანაში არსებული გაჭირვებით დამდგარი შედეგი და 2022 წლისთვის ხელფასები გაიზარდეს. აბა ფასების ასეთი ზრდის ფონზე, როგორ გინდა ადამიანმა თვეში 5000 ლარით იცხოვრო? ხოდა ანაზღაურება რამდენიმე ათასით მოიმატეს. ესენი არიან ჩვეულებრივი თაღლითები. აი ხალხს როგორ ძალავენ ფულს და ხელფასებს იძიან და ხალხის ფული და ხელფასები და სამუშაოები არაინტერესებს საერთო და ხალხი კიდევ ფეხებზე რა. მარკეტში მომუშავეს რო 300-400 ლარი აქვს, ესეთ სხვაობა არ უნდა იყოს. არ მემაჩნია სამართლეა, უნდა იმსახურებდე რო ხელფასო იყებდე. უნდა იმსახურებდე ის შესაბამისად. როგორც ამდენი გაჭირებული და პენსიონერი ხავს გაუბედურებული. თვითონ რა უჭი? ძალიან ცუდი სიტუაცია. არ შეიძლება უბრალოდ ესე რა. ახალგაზრდები ვართ, мотиваცია გვინდა.
რაღაცა გვინდა. იმიტომაც არის რომ დაიცალა ქვეყანა და მიდიან და მიდიან. ყველაზე გასაგდებია დიდი ხა ფეხბურთს მიხედოს მაგასაცოდა. აჩახების ხელშია ჩაგდებული საქართველოს პენსიონერი ვარ. ხალხელფასთან დაკავშირებით აქეთ რო გადმოხედონ და ცოტა მოიკლონ და დაეხმარო აქეთ გლეხებს უფრო უკეთესი იქნება. ყველაზეს ურჩევნია მეტროს მოუმატოს, მარშრუტკებს მოუმატოს და ფანტანებს და თავის კაბინეტებში უფრო უკეთესი სურათები ჩამოკიდოს და მოკლედ აი ფეხებზე კიდიათ ხალხი. 7000 ლარი მოახმაროს საქართველოს, რა თუნდა ჯოჯოხეთში წავა. ქართველები მშერი ხოცებიან და შენ სათავეში ზიხარ. უდიპლომო საძიწოდე ხარ, დიპლომი ფულზე გაქაღებული. ცოდნა აქვს, რომ ახლა ბანდიტები არიან და ყრიფავენ საქართველოს, მე მოკირი ვარ. ახაკალაძე თავისი Facebook ლაივებისთვის და პიარისთვის თბილისის ბიუჯეტიდან, რომელიც ჩვენი ჯიბიდან ივსება 2022 წელს მხოლოდ შრომის ანაზღაურებაში, 6.5 მილიონ ლარს დახარჯავს. ახაკალაძე ვაკის პარკის შადრევნისა და კასკადის რეაბილიტაციისთვის 12 მილიონ ლარს ხარჯავს. არავინ ამბობს, რომ ცუდი პროექტია, თუმცა რამდენად გამართლებულია 12 მილიონი ლარის დახარჯვა ამ პროექტზე, მაშინ, როდესაც თბილისი უამრავი გამოწვევის წინაშე დგას. მართალია, მუზეუმის თანამშრომლები თბილისის მერიას არ ეხება, თუმცა აქ დასაქმებული ადამიანებისთვის განსაზღვრული ხელფასი ერთ-ერთი ყველაზე კარგი მაგალითია იმისა, თუ როგორ აფასებს ქართული ოცნების ხელისუფლება ჩვენი ქვეყნის ისტორიისა და საგანძურის მცველებს, რომელთა ანაზღაურებაც საშუალოდ 400-450 ლარია თვეში. ჯანაშია სახელობის საქართველოს სახელმწიფო მუზეუმში, სადაც ახლაც ვიყოფებით, მე მოვედი უნივერსიტეტის დამთავრებისთანავე 1958 წელს. მუზეუმისთვის თავი არასოდეს არ დავიმარბებია ძავში და დღემდე მუზეუმის თანამშრომლად ვითვლები. ეხლა მართალია ვარ კონსულტანტი, მაგრამ ეროვნული მუზეუმის სამეცნიერო საბჭოს წევრიც გახლავართ. ეხაც ვაგრძელებ მუშაობას, იმიტომ რომ გარდა იმისა, რომ ხო საბჭოს წევრი ვარ, მე ვარ მუზეუმის ერთ-ერთი ექსპედიციის ხელმძღვანელი. სამსახურის ანაზღაურება, ჩემი ანაზღაურება არის იმ 20%-ის გადასახადი უნდა გამოიდეს საშემოსავლო და ხელზე გამდრჩება 160 ლარი. მაგრამ ეს არის ესეთი სიმბოლური ხელფასი, იმიტომ რომ ვალდებული არა ვარ დილას მოვიდე და საღამომდე აქ ვიჯდე, როგორც სხვა თანამშრომლებს აქვთ ვალდებულები. ჩვენ გვაქვს ძალიან დიდი პასუხისმგებლობა. ჩვენ უნდა დავიცვათ საქართველოს კულტურული მემკვიდრეობა, მოვუაროთ მას და გადავცეთ მომავალ თაობებს. იანურის თვეში, გასულ თვეში, ჩვენს მუზეუმშიც განხორციელდა რიგი ცვლილებები და ამის შემდეგ მართალია ძალიან მცირედით მოემატათ ისიც ზოგ თანამშრომლებს ხელფასი, თუმცა ესეც ძალიან სასიხარულო ამბავი იყო ჩვენთვის და თუ ეს მომავალშიც მოხდება და უფრო დაუახლოვდება იმ ადეკვატურ ანაზღაურებას, რასაც ჩვენ სფეროში დასაქმებული ადამიანები იმსახურებენ, ეს რა თქმა უნდა ძალიან მისასალმებელი იქნება. ესეც ამაღიზიანებელია და გულსატკენია, როდესაც ადამიანები, რომლებიც ხვდებიან მაღალ თანამდებობებზე, შემდეგ მათი ხელფასები ძალიან სწრაფად იზრდება და ისეთი ადამიანების, რომლებიც ნამდვილად ამ ქვეყნის კულტურის დაცვის სადარაჯოზე დგანან, თანაც ძალიან ხშირად აბსოლუტურად მიზერულ ხელფასზე და მხოლოდ თავიანთი ენთუზიაზმის და თავიანთი ქვეყნისადმი სიყვარულის გამო, რა თქმა უნდა, ესეც ძალიან გულსატკენი და გულდასაწყვეტია. ასეთია კონტრასტი ხელისუფლების წევრებსა და ჩვეულებრივი მოქალაქეების ცხოვრებას შორის. ჯერჯერობით ეს ადამიანები ისევ ქუჩაში შეხედან და მათი მომავალი კვლავ გაურკვეველია. არც არავინ სთავაზობს წესიერ გარემოს და ისეთ პირობებს, რომ ადგილის შეცვლა უღირდეთ. შესაძლოა გარემოვაჭრეები კალაძის მილანურ დახვეწილ სტილსა და ესთეტიკურ სიმაღლეებს ვერ პასუხობენ, თუმცა მათაც კარგად ესმით, რომ ეს ვაჭრობის და ადამიანის დასაქმების იდეალური ვარიანტი არ არის. მაგრამ სხვა არჩევანი არ აქვთ. მუნიციპალიტეტისა და ხელისუფლების მოვალეობა კი ის არის, რომ ამ ადამიანებს უკეთეს ალტერნატიული გარემო შესთავაზონ და ქალაქის იერსახის გაუმჯობესებაზე ასეულობით ოჯახის შიმშილისთვის გაწირვის ფასად არ იზრუნონ. We'll be right back.